საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 2 ნოემბერს წმინდა მამის გაბრიელ სალოსისა და აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით სამთავროს მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძარში ნიკორწმინდელმა ეპისკოპოსმა ვახტანგმა სადღესასწაულო წირვა აღავლინა. თანამსახურებდნენ ტიტულარული მიტროპოლიტი სერაფიმე, წალკელი ეპისკოპოსი გრიგოლი და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავრებმა სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე მიულოცეს და შეკრებილი მრევლი დალოცეს. წმინდა სინოდის წევრებმა ღირსი მამა გაბრიელის განსაკუთრებულ ღვაწლზე ისაუბრეს. საღვთო ლიტურგიის დასრულების შემდეგ მღვდელმთავრებმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად პარაკლისი აღავლინეს. სახელით და მამისა და დაძისა და წმინდისა სულისა და ჩვენთან არს ღმერთ. გულით ედეთ გილოცავთ დღევანდელ წინვალე დღესასწაულს, როდესაც აღესრულა წმინდა ლიტურგია, ვადიდეთ უფალი და განსაკუთრებით მოვიხსენიეთ ჩვენი უსაყვარლესი წმინდანი სალოსი აღსარებელი გაბრიელ ბერი. დიდი დღეა დღეს, რომელსაც გილოცავთ ყველა თქვენთაგანს და დიდად თავს არ შეგაწყენთ. უბრალოდ მინდა გითხრათ, ჩემო კარგებო, რომ ხშირად ჩვენ ვიმეორებთ, რომ განსაკუთრებულ დროში ვცხოვრობთ და ჭეშმარიტება ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანის კაცობრიობაში ყოველთვის ყველა ეტაპზე არის განსაკუთრებული დრო, მაგრამ რითი განსხვავდება დღევანდელი განსაკუთრებულობა დანარჩენი დღეებისგან? ჩვენ ხედავთ, რომ განსაკუთრებულად არის მძვინვარე დღეს ეშმაკი, რომელიც დახელოვნებულია იმდენად, რომ ადამიანის თვალს შეიძლება გამოეპაროს, თუ იგი არ არის აღჭურვილი სულიერებით და სულიერი თვალით, თუ როდის იწყება ცოდვაში და განსასწრებში შესვლა. დღეს არის განსაკუთრებულად ზუსტად ეს პერიოდი, რომ ადამიანს უჭირს ამის დანახვა. განსაკუთრებული არის იმით, რომ ხელმისაწვდომი ცოდვა დღეს ყველასთვის არის აბსოლუტურად მისი ასაკისა, ბავშვია ეს თუ მოხუცებული. და თუ არა ეკლესია და სწავლება იმ ჩვენი დიდი წმინდანების, და განსაკუთრებულად კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ სიტყვას ჩვენი დიდი წმინდანის გაბრიელ ბერის, რომელიც ზუსტად ჩვენი ეპოქის მოღვაწე იყო და არის, და მან გვანახა გზა, თუ როგორ ძლია ამ ქვეყანას. შესაძლებელია ეს ყოველივე, მაგრამ განსაკუთრებულად ძნელია. რამე თუ ამ უწმინდურმა იმდენად აურია ეს მკვეთრი ფერები და საზღვრები, რასაც ჰქვია ცოდვა და არცოდვა, სიკეთე და სიბოროტე, გაძნელებული ამის დანახვა. მაგრამ დღეს ჩვენ ყველანი შევიკრიბოთ, რომ თხოვოთ წმინდა ბერ გაბრიელს, რომ მეოხე იყოს უფლის მიმართ, რათა წყალობა მოიღოს უფალმა და გაგვიხვილოს თვალი გონიერებისა, რათა დავინახოთ ეს ყოველივე. და ჩვენ ვთხოვთ ასევე უფალს ჩვენს, რომ ძალა მოგცეს, რომ დანახული ამ საცდურისა, როგორ აუაროთ გზა ამ დამღუპველ ქმედებას. გულით ედეთ კიდევ გილოცავთ დღეს, ჩემო კარგებო, ამ წყინვალე დღესასწაულად, განსაკუთრებულად ულოცავ ამ მონასტერს, იღუმენია ქეთევანს, დედებთან ერთად დალოცილები იყავით, გახარებულები იყავით, როგორც თქვენ გვახარებთ თქვენი ცხოვრების წესით და თქვენი არსებობით. არ შემიძლია არ მიულოცა დედა ჩემსაც. დედა ეფროსინეს 82 წლის თავი, დღეს ის ამ მონასტრის წევლი არის და განსაკუთრებულად გახარებული ვარ მე დღეს თქვენთან ერთად, ჩემო კარგო. გაგახაროთ და დაგლოცოთ ყველა მადლიერების გზნობით. ფარველი იყოს უფალი, ფარველი იყოს წმინდა გაბრიელ ბელი, სალოსი და აღმსარებელი. კიდე ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დიდ დღესასწაულს, რამე თუ წმინდა ბერი გაბრიელის, აღმსარებელის და სალოსის ხსენების დღე ჭეშმარიტად გახდა არა უბრალოდ ხსენების დღე, არამედ დიდი საეკლესიო და არ შევცდები ეროვნული დღესასწაული. წამს, რომ რაც უფრო მეტი გავა დრო და წლები დიდი ბერი გაბრიელის, აღსარებელის და სალოსის, რომელსაც ქართველი ერი უბრალოდ მიმართავს მამა გაბრიელი, მისი სახელი და მისი ხსენების დღე და ყველაფერი, რაც დაკავშირებულია მასთან და მის ცხოვრებასთან,
მიიღებს განსაკუთრებულ მნიშვნელობას. მამა გაბრიელის ლოცვით მეუხებით მოწყალე ღმერთთან დაამთლიანოს, დაამშვიდოს, გაახაროს სულიად საქართველო და ჩვენ შეგვიწყალოს და განკურნოს და გვაცხონოს. ღირსი მამა გაბრიელის მადლსა და სულიერ ძალაზე საუბრობდნენ ტაძარში შეკრებილები. სხვადასხვა ეპარქიიდან საგანგებოდ ამ დღისთვის მცხეთაში ჩასული მორწმუნეები სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს ულოცავდნენ. აღსანიშნავია, რომ 2012 წლის 20 დეკემბერს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა არქიმანდრიტი გაბრიელი წმინდანად შერაცხა და მისი ხსენების დღე 2 ნოემბერი დაადგინა.